ბლოგი ნომერი 14. ანგლო-საქსები და პან-ამერიკანიზმი. ამ ბლოგში განვიხილავ ინგლისურ ენოვანი ხალხების ოკულტურ უნარებსა და შეძლების გვარად გავაშუქებ დიდი ბრიტანეთისა და ამერიკის შეერთებული შტატების ისტორიული ევოლუციის სიმპტომატოლოგიას. როგორც წინა ბლოგებში აღვნიშნე, ცნობიერი სამშვილდის კულტურული ეპოქა 1403 წელს დაიწყო. წინა ეპოქების მსგავსად, მისი ხანგრძლივობა 2100 წელია. დღეს ცნობიერი სამშვილდის თავისებურების კულტურულ ეპოქაში მარტოოდენ ფიზიკური ტვინიდან გამომდინარე მსოფლ მხედველობა არის ზერელე და ზედაპირული. ისტორიკოსი, პოლიტიკოსი ან სოციოლოგი თავის გამოკვლევებში მხოლოდ მაშინ დგება მყარ ნიადაგზე, როდესაც ღრმად შეემეცნებს სულიერი სამყაროდან ინსპირირებულ პრაფენომენებს, ანუ იშვიათ უჩვეულო მოვლენების პირველ წყაროს. ამიტომაც დედამიწის ევოლუციის განფენილობისას ნებისმიერი მოვლენა და ფაქტი განხილულ უნდა იქნეს როგორც ზეგრძნობადი პლანის რეალურობის სიმპტომი. როგორც უკვე აღვნიშნე, ნორმალური განვითარების იერარქიების მსახურები არიან კაცობრიობის დიადი ხელდასხმულები, რომლებიც ადამიანებს სწორი ევოლუციის გზით სვლაში ეხმარებიან, მაგრამ ხელდასხმულები ასევე არსებობენ კოსმოსური დიდი ბოროტების გარშემოც. ისინი მსოფლიო ოკულტურ-პოლიტიკური ცენტრებში არიან გაერთიანებულები და მუდმივად ინარჩუნებენ კავშირს ნორმალურ ევოლუციასთან დაპირისპირებულ ზეგრძნობად ძალებთან. მსოფლიო პოლიტიკა უმეტესწილად თავის ცოდნასა და ძალას ზეგრძნობადიდან იღებს. ამიტომაც გლობალური პოლიტიკა ოკულტურია. ანგლო-საქსური ოკულტურ-პოლიტიკური ცენტრის შესახებ საუბრისას აუცილებელია გავიხსენოთ ის ამოსავალი წერტილი, რასაც რომის იმპერია ჰქვია. რომის იმპერიის აყვავების პერიოდში კეისართა ძალაუფლების დაარსებიდან მოყოლებული ადამიანური აქტიურობის სამი შტო, სულიერი, სამეურნეო და სახელმწიფოებრივ ადმინისტრაციული ურთიერთგამშვალული შეიქმნა. დროთა განმავლობაში რომის იმპერიამ სრული დაკნინება განიცადა. მისი უძლურობა პირველ რიგში განპირობებული იყო იმით, რომ ადამიანთა სამი ძირითადი ურთიერთშეთანხმებული საქმიანობა, სამეურნეო, სულიერი და სახელმწიფოებრივ ადმინისტრაციული ერთმანეთის მიმართ ქაოსურ მდგომარეობაში აღმოჩნდა. შეიძლება ითქვას, რომ რომისა და განსაკუთრებით ბიზანტიის იმპერია მეოთხე პოსტ-ატლანტიდური ეპოქის, ბერძნულ-ლათინური პერიოდის დაესის სიმბოლო იყო. სამხრეთ ევროპაში მოვლენათა განვითარების შედეგად დანგრეული იმპერიის წიაღიდან დასავლეთის, ჩრდილო-ცენტრალური და აღმოსავლეთის მიმართულებით სამი განშტოებული მიმდინარეობა აღმოცენდა. დასავლეთის შტოს ოკულტიზმში ანგლო-საქსურ სამყაროს უწოდებენ. ჩრდილო-ცენტრალურ შტოში შედის საკუთრივ ცენტრალური ევროპა, გერმანულ-ენოვანი ხალხები, ხოლო აღმოსავლეთის შტოს სლავები, განსაკუთრებით რუსები წარმოადგენენ. რომისა და ბიზანტიის იმპერიებიდან ინსპირირებულმა აქტიურობის სამმა შტომ ცალ-ცალკე საკუთარი განვითარებისთვის დასავლეთ, ცენტრალურ და აღმოსავლეთ ევროპის მოსახლეობაში შესატყვისი ნიადაგი მოძებნა. ის, რაც დასავლეთისათვის, ანგლო-საქსური სამყაროსათვის არის სამეურნეო, ცენტრალური ევროპისთვის
სახელმწიფოებრივ ადმინისტრაციულია, ხოლო აღმოსავლეთისათვის, რუსეთისთვის მკვეთრად რელიგიურია. მექანიკურ მატერიალური ოკულტური უნარების მფლობელ ანგლო-საქსებში უპირატესად ცნობიერი სამშუნველის ჩანასახი და მისი განვითარების იმპულსია ჩადებული. მატერიალიზმისა და ღვთის განუკითხაობის ეპოქაში მათ ცნობიერი სამშუნველის გამომუშავებისადმი განსაკუთრებული მიდრეკილება აქვთ და ამიტომაც ანგლო-საქსები საკუთარ თავს მეხუთე პოსტ-ატლანტიდური კულტურის მომვლელ აღმზრდებად მიიჩნევენ. ანგლო-საქსების სამშუნველის ქვეცნობიერი სიღრმიდან გამოსული იმპულსი ინსტინქტური ხასიათისაა. ინსტინქტში კი ყოველთვის ეგოიზმი ბატონობს, რომელმაც ანგლო-საქსურ სამყაროს მთელს მსოფლიოზე ბატონობისკენ სწრაფვა განაპირობა. ინგლისურ ენოვანი ხალხების პოლიტიკა ნაციონალურ ეგოიზმს ეფუძნება და მას ძალის ელემენტი ახლავს. იგი ტონს აძლევს მთელ მსოფლიო პოლიტიკას. ანგლო-საქსები პოლიტიკაში თავს ისე გრძნობენ, როგორც თევზი წყალში. უკანასკნელი 400 წლის განმავლობაში ანგლო-საქსურ სულს კაცობრიობის განვითარებაში კანონზომიერი იმპულსები შეაქვს. დასავლეთში ამ იმპულსების მეშვეობით თანამედროვე საბუნებისმეტყველო აზროვნების ფორმა თავისი მრავალრიცხოვანი მიღწევებით სოციალურ ყოფიერებაზე საკუთარ მკვეთრ კვალს ტოვებს. ანგლო-საქსებისთვის დამახასიათებელი აზროვნების ფორმა სწორედაც რომ მათი დღევანდელი მსოფლიო ბატონობის მიზეზი გახდა. სატრანსპორტო საშუალებების, ვაჭრობის, ინდუსტრიის ბრწყინვალე აყვავება, ასევე მასშტაბური კოლონიზაცია წარმოიშვა ბუნებრივ მეცნიერული აზროვნებისა და ანგლო-საქსების პრაქტიკული ხასიათის სინთეზისგან. 869 წელს დასავლეთის ეკლესიის დიქოტომიაზე გადასვლამ სულის უარყოფამ ინგლისურ ენოვან სამყაროში თავისი შედეგი გამოიღო. ჩარლზ დარვინი თავის გრანდიოზულ, მაგრამ ცალმხრივ სწავლებაში გვერდს უვლიდა სულს და ადამიანს მხოლოდ სხეულისა და სამშუნველის პოზიციიდან უყურებდა. მისთვის სხეული და სამშუნველი ფაქტობრივად სულზე დომინირებდნენ. დარვინთან სული ინტერნაციონალური ხასიათის მქონე საყოველთაო, ახალი სამეცნიერო მიმართულების აუცილებელი შემადგენელია. ანგლო-საქსებმა სულის მაგივრად სხეულსა და სამშუნველს მატერიალისტური აზროვნების ხელოვნური თავი მიუყენეს და ამით მეცნიერების გამარჯვება იზეიმეს. რამდენადაც მეცნიერებიდან უნივერსალური რელიგიის შექმნა მოერიდათ, გარე მეორეხარისხოვანი მიმდინარეობა ჩამოაყალიბეს, რომელიც ჭეშმარიტ მსოფლიო კულტურისგან შორს მდგომი პურიტანიზმის სახით სრულიად აბსტრაქტულად არსებობს. ამ სამყაროში სხეული და სამშუნველი აბსტრაქტული მეცნიერული სულით არის გადავსებული. ანგლო-საქსურ სამყაროში მოსახლეობა მოჭარბებით მეცნიერული სახის აზროვნებისკენ არის მიდრეკილი და ეს უკანასკნელი სამეურნეო ცხოვრებას არაჩვეულებრივად მოერგო. იქ საბუნებისმეტყველო მსოფლმხედველობაა გაბატონებული, ხოლო პურიტანობა თავისებური ანკლავის სახით არსებობს. პურიტანიზმი გარე ცხოვრებასთან და კულტურასთან სამშუნველის ყოველგვარ კავშირს გრძალავს და მხოლოდ განჯისმიერ გონებას ექვემდებარება. ანგლო-საქსურ სამყაროში კიდევ ერთმა რელიგიურ ფილოსოფიურმა სწავლებამ
დეიზმმა გაიდგა ფესვი. დეიზმი ათეიზმის საპირისპირო სწავლებაა. დეიზმი უზენაეს არსებას ეთაყვანება, მაგრამ მის გამოცხადებას, მის ადამიანურ სახეს, ადამიანურ მსგავსებას, ანთროპომორფიზმს უარყოფს. დეიზმში უზენაესი არსება ბუნებისა და საზოგადოების ცხოვრებაში მონაწილეობას არ იღებს. ამ სწავლებაში გონებმა მიბმულია სხეულსა და სამშვინველზე. დეიზმის რელიგიურ მსოფლმხედველობაში ღმერთისგან მხოლოდ პატარა ზღაპარიღა დარჩა. სამეურნეო პრინციპზე აგებული პოლიტიკა და სულიერი ასპექტი ინგლისურ ენოვანი ხალხების გარემოში ჟინს, ძალას, ნაციონალურ ეგოიზმს მაქსიმალურად ანვითარებს, რაც თავის მხრივ ხელს უწყობს მსოფლიოში ანგლო-საქსური პოლიტიკური აზროვნების გაბატონებას. დიდი ბრიტანეთისა და ამერიკის შეერთებული შტატების სიდიადე ისაა, რომ ამ ქვეყნების ბინადარნი მსოფლიოში უნდა წარმოჩნდნენ როგორც ცნობიერი სამშვინველის მატარებლები, რაც თავისთავად პოლიტიკური ცხოვრებისადმი განსაკუთრებულ მიდრეკილებაზე მიანიშნებს. ანგლო-საქსები მსოფლიოს დანარჩენ ხალხებს საკუთარ კონკურენტებად მიიჩნევენ. დასავლეთის დახურული საზოგადოებების საშუალებით ანგლო-საქსებს აღმოსავლეთზე ბატონობის შენარჩუნების სტრატეგია მკაცრად გასაიდუმლოებული აქვთ. მათი მიზანია დასავლეთში ბრძანებელთა და აღმოსავლეთში რაინიდან ციმბირის ჩათვლით ეკონომიკურ მონათა კასტების დამკვიდრება, რის შესახებაც აღმოსავლეთმა არ უნდა იცოდეს. ამგვარ სტატუს კვოს უდიდესი ოკულტური დატვირთვა გააჩნია. ინგლისურ ენოვანის სამყაროს დახურული საზოგადოებების მიზანია მთელი დედამიწის ხალხებზე გაბატონება. ისინი დედამიწისა და სულიერ ძალთა კავშირს ყოველგვარი საშუალებებით ებრძვიან და იღწვიან იმისთვის, რათა მთელი დედამიწა მატერიალურ ძალაუფლებას, ოქროს, ფულს, მამონას დაუმორჩილონ. ამისთვის კი ეს საზოგადოებები რუხი მაგიის საშუალებით ბრიტანიზმსა და პან-ამერიკანიზმს იყენებენ, როგორც ცნობიერი სამშვინველის ზოგიერთი გარკვეული ელემენტის ინსტინქტურ მატარებლებს. ანგლო-საქსურ ორდენებსა და ლოჟებში ამბობენ შემდეგს: ჩვენ ბერძნულ ლათინური კულტურის ყველაზე კანონიერი მემკვიდრეები ვართ. მსოფლიოს მართვაში თვით ღმერთი ვარსკვლავები გვიწყობენ ხელს. ლათინურმა რასამ თავისი დრო უკვე მოჭამა. ცენტრალური ევროპა განვითარებას ამუხრუჭებს. მათ გამო დროს ვკარგავთ. მართალია საკაცობრიო კულტურაში გერმანიას რაღაც წვლილი შეაქვს, მაგრამ აუცილებელია მუდმივად მისი მკაცრი კონტროლი. გერმანული კონსერვატიზმის დანგრევა, მეურნეობის შესუსტება, პოლიტიკური პარალიზება. ცენტრალურმა ევროპამ ინგლისურ ენოვან სამყაროს კანონიერად კუთვნილ მსოფლიო ბატონობაში ხელი არ უნდა შეუშალოს. რაც შეეხება აღმოსავლეთ ევროპას, მისი მნიშვნელობა იმაში გამოიხატება, რომ ის დღემდე მხოლოდ გენეტიკურ ძალთა მარაგს წარმოადგენს. სლავურ სამყაროსა და ჩვენს შორის ისეთი დამოკიდებულება უნდა დამყარდეს, როგორიც ხალხთა გადასახლების დროს ძველ რომს ჰქონდა დანარჩენ ევროპასთან მიმართებაში. როგორც რომაელები იყვნენ დასავლეთისა და შუა ევროპის სულიერი აღმზრდელები, ასევე ანგლო-საქსები უნდა გახდნენ აღმოსავლეთ ევროპელების აღმზრდელები.
რათა სლავები ბალღობიდან მომდევნო სულიერ ასაკში შეიყვანონ. ამგვარი დოგმა იმ სწავლებას ეკუთვნოდა, რომელიც ჯერ კიდევ ინგლისის მეფე ჯეიმს პირველის დროს არსებობდა. მეხუთე პოსტ-ატლანტიდურ კულტურულ ეპოქაში ცნობიერი სამშვილდის გარკვეული ელემენტის მატარებელი ანგლო-საქსების განსაკუთრებულობიდან გამომდინარე, მათი მხრიდან არც ერთი ომი არ უნდა გაჩაღებულიყო, ვინაიდან მსოფლიო ისტორიაში კაცობრიობის ნორმალური ევოლუციისთვის ინგლისური ეროვნულობის საკუთარი არსი ნებისმიერი საომარი იმპულსის საპირისპიროა. ინგლისელი ხალხის შინაგანი არსი ამ ხალხის არამეომრობას უმაღლესი ხარისხით განაპირობებს. მათი სტიქია სამეურნეო ცხოვრების განვითარება. ზემოთქმულის მიუხედავად, მე-15 საუკუნიდან მოყოლებული, თითქმის ყოველ 10 წლეულში ანგლო-საქსები ომს აწარმოებდნენ. მთელ მსოფლიოში ანგლო-საქსების გაბატონების დაუოკებელი სურვილი არამარტო დედამიწის სხვადასხვა კუთხეში მცხოვრები სრულიად განსხვავებული კულტურის მქონე ხალხების, არამედ ინგლისურ წეს-ჩვეულებას თითქმის მორგებული კუნძულელი მეზობლების დაუფარავ სიძულვილსაც კი იწვევს. გამოდი წიგნო, გამოდი მალე, უგულო მკითხველს მე სალამე, ვიყენებ თუმცა კი გულით არ მსურს, უშნოს მოსაწყენს ენას ინგლისურს. საქონლის ღიმილსა და იანკის ღრეჭას შორის წინ წყალი და უკან მეწყერი, ერიდე ხარის რქებს, ცხენის ფლოქვებს და ინგლისელის ღიმილს. წერს თავის ულისეში მე-20 საუკუნის ერთ-ერთი უდიდესი მწერალი ჯეიმს ჯოისი. გასული საუკუნის 40-იანი წლებიდან ინგლისურ ენოვანი სამყაროს პოლიტიკურმა ცენტრმა ვიზუალურად ამერიკის შეერთებულ შტატებში გადაინაცვლა, თუმცა ლონდონთან შეთანხმების გარეშე არც ერთი მნიშვნელოვანი პოლიტიკური და მით უმეტეს ფინანსური გადაწყვეტილება არ მიიღება. იანკები თავიანთი სისხლის მიერი ევროპელი წინაპრებით არ უნდა ამაყობდნენ, ვინაიდან ისინი გოლგოთის მისტერიის მადლით არ გამსჭვალულან. ამიტომაც მე-20 საუკუნის ამერიკელი ქრისტიანობას გარიგანი ტრადიციების, გარიგანი აღზრდის სახით იღებს. ამერიკაში მატერიალიზმმა უმაღლეს მწვერვალს მიაღწია, რამაც ახალ ეპოქაში სულის მატერიალისტურ ყაიდაზე აღქმა გამოიწვია. ამერიკელები მშვენიერსა და სულიერს მატერიალური სახით მოიცავენ. ამიტომაც აშკარად იკვეთება მატერიალური სპირიტუალიზმი. მათთან სულს ისე ეძებენ, როგორც ფიზიკურ ჭეშმარიტებას. ამერიკელი ოკულტისტები დედამიწის შემდგომ განვითარებაში საკუთარი წვლილი შესატანად სლავებისა და აღმოსავლეთის ხალხების უნართა დატაცებას ცდილობენ, ვინაიდან ამ ხალხების ფიზიკურ სხეულში ჩასახული სულიერი უნარები მომავალი ადამიანის წინაპირობას წარმოადგენს. ანგლო-ამერიკული კულტურა ევროპულ კულტურას გამოფიტავს, რადგანაც მასში ბოროტი რასის ჩანასახი არის ჩაბუდებული. კაცობრიობის დიდ ნაწილზე ამერიკა საკუთარ გავლენას მოახდენს. ამერიკა ისეთი არ იქნება, როგორც მას ახლა მე-20 საუკუნის დასაწყისში ვიცნობთ. 21 საუკუნეში ამერიკიდან აზროვნებაზე გარკვეული სახის აკრძალვა წამოვა, რომლის მიზანიც ყოველგვარი ინდივიდუალური აზროვნების ჩახშობა იქნება, ამბობს რუდოლფ შტაინერი. მრავალფეროვანი მატერიალისტური ყაიდის პოლიტიკური, ეკონომიკური, სოციალური და კულტურული მიმდინარეობების შემოტევის ინსპირატორების,
ანუ ოკულტურ-პოლიტიკური ცენტრების მიზანია მთელი დედამიწის მოსახლეობა საკუთარი გავლენის ქვეშ მოაქციონ და ადამიანთა ცნობიერების მანიპულირებით მოვლენათა დედაარსი შენიღბონ. ადამიანი სულიერ ინვალიდს რომ არ დაემსგავსოს, მან როგორც სულიერმა არსებამ დედამიწის ევოლუციის განფენილობისას ნებისმიერი მოვლენა და ფაქტი უნდა განიხილოს როგორც ზეგრძნობადი პლანის რეალურობის სიმპტომი. მაშინ იგი თავს დააღწევს სუპოსტატურ ძალთა გავლენას და გააცნობიერებს იმას, რომ მსოფლიო პოლიტიკა თავის ცოდნასა და ძალას ზეგრძნობადიდან იღებს. სწორედ ამიტომაც გლობალური პოლიტიკა არის ოკულტური. დღეს მსოფლიო პოლიტიკას ორი ოკულტურ-პოლიტიკური ცენტრი, მათთან შედუღაბებული არისტოკრატია, დახურული საზოგადოებები და ფინანსური კლანები განაგებენ. ამ ორი რომაული ცეზარო პაპობისა და ანგლო-საქსური ოკულტურ-პოლიტიკური ცენტრების მესვეურები არასოდეს ჩანან. ამიტომაც არიან ეს ცენტრები ოკულტური, ანუ საიდუმლო. ამ ცენტრების მესვეურთათვის ჩვეულებრივი ადამიანების, ანუ პროფანების წინაშე გამოჩენა უბრალოდ დამამცირებელია. ისინი მთლიანად საკუთარ უმაღლეს პატრონზე, არიმანზე და ლუციფერზე არიან ორიენტირებულები და ადგენენ პოლიტიკურ-ეკონომიკურ თამაშის წესებს. ეს გახლავთ მსოფლიო პოლიტიკის მესვეურთა უმაღლესი პლასტი. მეორე პლასტია ეგრეთ წოდებული თავისუფალი მოთამაშეები, რომლებიც ოკულტურ-პოლიტიკური ცენტრების მიერ დგინებულ თამაშის წესებს იცავენ. ესენია უმაღლესი არისტოკრატია, სამეფო ოჯახები და მათთან სისხლით ნათესაური კავშირებით დაახლოებული ფინანსური კლანები, იგივე ელიტა. თავისუფალ მოთამაშეებს თავიანთი დამხმარები ჰყავთ, ანუ მესამე პლასტი. ესენია დახურული საზოგადოებები, კლუბები, ლოჟები. უკანასკნელი მეოთხე ყველაზე დაბალ რგოლს ფიგურები წარმოადგენენ. ისინი, ვისაც საჯაროდ იცნობენ: სახელმწიფოების პრეზიდენტები, პრემიერ-მინისტრები, კანცლერები, სახელმწიფო მდივნები, პარლამენტარები, სენატორები, კონგრესმენები. ფიგურები გამონაკლისის გარეშე თავისუფალი მოთამაშეების მარიონეტებს წარმოადგენენ. ფიგურები თავისუფალი მოთამაშეების სურვილის მიხედვით იცვლებიან. მე-19 საუკუნის ბოლოდან პოლიტიკური პარტიები, პარლამენტები, პრეზიდენტები, პრემიერ-მინისტრები თავისუფალ მოთამაშეთა, ანუ არისტოკრატთა და მათთან დაკავშირებული ფინანსური კლანების სამსახურში დგანან. ეს არის დასავლეთის სამყაროს უძლიერესი იარაღი. ყოველგვარი სოციალური კატაკლიზმების, მსოფლიო ომებისა და რევოლუციების მიუხედავად, დასავლეთის უმაღლესმა არისტოკრატიამ შეენარჩუნა და გაზარდა საკუთარი სიმდიდრე, რომელიც ფაქტიურად აღრიცხვას არ ექვემდებარება. ასე მაგალითად, რიჩარდ ლომგულიდან მოყოლებული დაახლოებით 800 წლის განმავლობაში ინგლისის სიმდიდრეს მოსახლეობის მხოლოდ 1% ფლობს. ეს ადამიანები ერთმანეთის ახლო ნათესავები არიან. ესაა ერთი დიდი ჯგუფი ადამიანებისა, რომლებიც 25 თაობაში სისხლით ნათესაურ კავშირებს არ წყვეტენ. კიდევ ერთი მაგალითი. 2011 წელს აპენინელმა ეკონომისტებმა უკანასკნელი 600 წლის ჩათვლით
ფლორენციის მსხვილ გადამხდელთა სიები შეამოწმეს. შემოწმების შედეგად დადგინდა, რომ 1427 წლიდან მოყოლებული 2011 წლამდე გადასახადების ყველაზე დიდი გადამხდელები იყვნენ და არიან ერთი და იგივე 900 გვარის წარმომადგენელი. რაც შეეხება ანგლო-საქსურ სამყაროს, ამ სამყაროში პოლიტიკური ელიტის ისეთი სისტემა მუშაობს, რომელიც საუკუნეების განმავლობაში დაიხვეწა უმაღლესი არისტოკრატიისა და მათთან სისხლით ნათესაურ კავშირებში მყოფი ფინანსური კლანების მიერ.